surveillance-related important given that we just Yes, of course, first and second, yes, I mean, yes. We have a very good cooperation with this. So if you would like to take this opportunity to also greet განვიხილეთ ჩვენ სახელმწიფოებს შორის ჯანდაცვის სისტემების მიმართულებით არსებული თანამშრომლობა, ამ მიმართულებით არსებული გამოწვევები და შესაძლებლობები, რომელიც აუცილებლად მოითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას, განსაკუთრებულად ახლო თანამშრომლობას, საიმისოდ რომ მაქსიმალურად ეფექტიანი თანამშრომლობის შედეგად ჩვენ გქონდეს ჩვენი სისტემების გაუმჯობესებისა და შემდგომი განვითარების უკეთესი შესაძლებლობები. განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მეზობელ სახელმწიფოთა შორის ასეთი თანამშრომლობის აწყობა და ვფიქრობ, რომ ამ შესაძლებლობის გამოყენებით გაჩნდება კიდევ მეტი შესაძლებლობა საიმისოდ, რომ განვითარდეს ქართული და სომხური სისტემები ჯანდაცვის. The WHA is a good platform also for bilateral meetings, and I was pleased to meet my colleague from Georgia and to discuss our bilateral agenda and to see in what topics we can further our cooperation. We work very closely, and hopefully in September I will host His Excellency and discuss our work on EMTs, on NCDs and other areas of cooperation.